ჩვენ ვართ სტარტაპი ქართუნი. ქმნით ონლაინ პლატფორმას, რომელიც გაამარტივებს ურთიერთობას ავტომობილის მცხოვრებსა და ხელოსნებს შორის. უკვე 8 თვე ამ პროექტზე მუშაობთ და ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით ბოლო ერთი თვის განმავლობაში ყოველდღურად ვეხმარებით მცხოვრებს მათთვის სასურველი ავტოხელოსნისა თუ ავტოსერვისის პოვნაში. მომხმარებლებთან ყოველდღიური ურთიერთობა გვაძლევს საშუალებას ინოვაციური მეთოდებით გადავჭრათ მათი პრობლემები. ასე რომ თუ ავტომობილი გაგიფურჭოთ არის ისაც შეაკეთო, შეგიძლია აღარ ინერვიულო, რადგან ჩვენ აუცილებლად მოგიძებნით სანდო ხელოსანს, რომელიც გონივრულ დროში შენთვის მისაღებ ფასად მოგიგვარებს პრობლემას. ეს სტუმრობს ჩვენს ვებგვერდს, დაგვიტოვე შეტყობინება და ჩვენ მოგიძებნით ავტოხელოსანს.